მარნეულის რუსთაველის ნომერ 3-ში ახალი სტომატოლოგიური კლინიკა დენსი გაიხსნა. სტომატოლოგიური კლინიკა აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიის აპარატურით და დაკომპლექტებულია გამოცდილი და კვალიფიციური კადრებით. დენსის მომსახურებაში შედის კონსულტაცია და დიაგნოსტიკა, ჰიგიენა და პროფილაქტიკა, თერაპია, ქირურგია, ორთოდონტია, იმპლანტაცია, პროთეზირება, პაროდონტოლოგია, ბავშვთა სტომატოლოგია და სინჯი ალერგიაზე. დენსის სტომატოლოგიურმა კლინიკამ საქართველოს მასშტაბით უკვე მეშვიდე ფილიალი გახსნა. ნელში გაიხსნა სტომატოლოგიური კლინიკა დენსის მეშვიდე ფილიალი. ჩვენი კლინიკა ნამდვილად წამყვანია საქართველოში ბაზარზე იმ მხრივ, რომ გვაქვს აბსოლუტურად ყველა სტომატოლოგიური მომსახურება, გვაქვს საკუთარი სატექნიკო ლაბორატორია და სასწავლო კურსები, შესაბამისად ჩვენთან მოსული პაციენტი თავიდან ბოლომდე არის სრულყოფილი მომსახურებით. გარდა ამისა, გვაქვს გერმანული, შვეიცარიული და ამერიკული მასალები, როგორც იმპლანტების, ისე საბჟენი და სამკურნალო, თუ კი რაიმე ხარისხი არსებობს დღეს მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში, ჩვენ ამას თავაზობთ ჩვენ ქართველ მომხმარებელს. დღეს უკვე მარნეულის მკვიდრებს აქვთ საშუალება, რომ აქვე ადგილზე მიიღონ ეს მაღალხარისხიანი მომსახურება, მათ არ დაჭირდებათ ამისთვის თბილისში მოგმართონ, იმიტომ რომ ჩვენი ყველა ფილიალი აღჭურულია ზუსტად ერთნაირი მაღალი ტექნოლოგიებით. კადრები, რომლებიც მარნეულის ფილიალში მუშაობენ, დადიან თბილისიდან, ანუ ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე დაახლოებით 5-10 წელია ჩვენს ფილიალში, ჩვენს ქსელში მუშაობენ და ძალიან სანდო ადამიანები არიან, ასე რომ მარნეულის მოქალაქეებიც არიან ჩვენი სანდო ექიმების ხელში. მე პირადად დათვალიერების შემდეგ მომეწონა ყველაზე მეტად ის აქცენტები, როგორც პაციენტი რომ მივაქცევდი ყურადღებას, სტერილიზაცია უმაღლეს დონეზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეხვიდე დაწესებულებაში და დაცული იყო ასეთი მანიპულაციების დროს, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძალიან მომეწონა ის, რომ ყველა კაბინეტი ცალცალკეა და პაციენტს და ექიმს შორის არის იმის საშუალება, რომ ძალიან ისეთი დობით აღჭურვილი ურთიერთობა ჩამოყალიბდეს, ექიმს შეუძლია ბევრი დრო დაუთმოს პაციენტს. გამოცდილი კლინიკა არის, ანუ არ არის რაღაც ახალი, ვინც ახლა იწყებს, ახლა იწყებს გამოცდილებას. მთელი ამდენი 18 წლიანი გამოცდილების კლინიკა უბრალოდ აკეთებს თავის ფილიალს აქ, რომ მოიმსახურონ ადგილობრივს და ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი.